მაღლდები ვით ცაში სამრეკლო, სურს ცისკრის ზარება დამრეკონ ვიცინი, ისევ და ისევ ვუღემი გამლერს და გამოვლერს, მე როცა ვუყვარ ვარ ვისმე, მე თავი მგონია მაშინ, ყველა ტკივილების მომრევი, ვარ დიდი სიმღერის მორევი, ვარ ენა ტიპტიკა ბავშვი და ყველა ლამაზი სიმღერა, მე ჩემი მგონია მაშინ. შორენა ჩამომიდა კედლიდან, ხადაური ფარჩის კაბარცვა, შირი. ოქროს ფერიცმები გადმოგრილიყვნენ ხრებზე, მოდიოდა ყაყაჩოების ველზე, თავთუხის თაველებს ესროდა არსაკიდეს ყაყაჩოებსა და თავთუხის თაველებს. დაუჩოქა სამგზის სანატრელმა, სთხოვა დიდოსტატს სული, სრემლმა იწვიმა კონსტანტინეს თვალთაგან, მაგრამ ვერც საყვარელს მისცა მან სული, რადგან სვეტიცხოვლისათვის შეეწირა. ეს პაცია სიყვარულის თოსტაქარი განადარდობს, თვალებს სრემლით იოსებს. ხიარული, ფერშიშველი ბოშახალი, სტვენით მიდის პორტის სანაპირო. ისმის თვალები მძლავრენ, აწოს ნება ხომ. მაგრამ დიდი თავადის ასულმა დედოფლობა არჩია ღარიბი თავადის ცოლობას. ეკატერინე ჭავჭავაძემ ყველგან თან დაატარებდა ბარათაშვილის ლექსთა ხელნაწერს. იქნებ სიკვდილამდე გულით ატარა მის დამის სიყვარულს. იქნებ დედოფლობაში სულაც ვერ ყოლა ბედნიერება. ყიტე ნარგიზი მოწყვიტებს თხილა და დაქალის გულკერცა დავაკარ ღილა და დაგული აღმოჩნდა ისეთი ცივი, რომ გაქვავდა ნარგიზი, გახკინა წეუმდრო, მას შემდეგ აღარ მწამს მარტო გარეგნობა და ვამბობ, რომ ქალებს არ აქვთ ღრმა გრძნობა და მას თუ უღივის ხალს გრძნობა ფაქიზი, რად დაჭკნა ნარგიზი, რად დაჭკნა ნარგიზი. გაიცინე, რაზეც გვეცნებოდა, ილოცე, გაიღიმე, იფიქრე ჩემზე, ჩემთან ერთად ილოცე, ჩემი სახელი ისევ ისე წარმოითქვას, როგორც ყოველთვის წარმოითქმოდა. ყოველგვარი ზიაწეულობის, ყოველგვარი ნაღველის გარეშე სიცოცხლე იმას ვერ ნიშნავს, რაც მუდამ ნიშნავდა. იგი ისევ ის არის, რაც მუდამ იყო, ძაფიად გამწდარა. რა დგომილა შენ ფიქს გარეთ, იმიტომ რომ შენ სხვასაწერს გარეთ ვარ, მე შორს არა ვარ, ზუსტად გზის გადაღმავარ. თუ გძულვარ თავსაც მოვიკლა, ოღონ მითხარი მართალი.
და მომეცკალო იმედი ანა გამითხარე სამანე ბავშვით მოგეფერები ოდ მაგმარეს იმართარე